Dres kamtenisas marabdis kuchaze biznesmen Tamas Nizharadzis mankhana apetkta. Am tsutebshi biznesmenis ezoshi ekspert kriminalistebi mushaoben daqrebulia gamozieba. Levan Chugoshuma moinakhula shemtkhovis adgili da akhla pirdapir ertesh chagortoba. Levan ra mokhta marabdis kuchaze damatebit detali khom ar aris shentvis tsnobili da gaketa tu ara komentarebi. Ja, apetkeba marabdis kuchaze mokhta gamtenisas dilis 4 saatze apetkebudia biznesmen Tamas Nizharadzis avtomobili romelsats tken akhla kadrshi tskhedavt apetkeba rogorc kitkharit gamtenisas mokhta biznesmenis advokatis informatsiit momkhdari ukavshirdeba David Kezerashvilis sakhelsa da gvars vinaidan David Kezerashvilsa da Tamas Nizharadzis kondat garkveuli utankhmoeba konkretulad advokatis informatsiit David Tamazashvilis daatmobines garkveuli khoneba და ადვოკატის ინფორმაციით ეს ქონება მოხდა ამ ქონების დათმობა მოხდა წინამთავრობის მმართველობის პერიოდში ამის შემდეგ უკვე ბიზნესმენმა იჩივლა სასამართლოში რის შემდეგაც უკვე სასამართლომ კეზერაშვილის ქონება დააყადაღა და სწორედ ამის გამო ჰქონდა თუთანხმოება ადვოკატის ინფორმაციით კეზერაშვილსა და ბიზნესმენს ადვოკატის ინფორმაციით მომხდარი უკავშირდება როგორც გითხარით კეზერაშვილის სახელსა და გვარს და შესაბამისი მუქარა მან რამდენიმე დღის წინ მეგობრის საშუალებით უკვე ბიზნესმენსაც გამოუგზავნა 2010 წელს დავით კეზერაშვილმა იძულების წესით ბიზნესმენ თამას ნიჯარაძისგან გაიტაცა და მიითვისა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქონება. ახალი ხელისუფლების შემდეგ ნიჯარაძე დაიწყო სამართლებრივი გზით დავა ამ ქონების დაბრუნებისთვის, რის შედეგადაც სასამართლომ დააყადაღა კეზერაშვილის სარგებლობაში, ასევე ბიზნესმენ იაკობაშვილის სარგებლობაში და სხვადასხვა ბიზნესმენების სახელებზე გადაფორმებული ქონებების დაბრუნება დაღადაღებული იქნა ეს ქონებები, რის შემდეგაც რამდენიმე დღის წინ 18 მაისს დაუკავშირდა კეზერაშვილის მეგობარი იოსებ გელაძე ბატონ თამას ნიჟარაძეს და გადმოსცა დანაბარები, თუ ნიჟარაძე არ დაანებებდა თავს სამართლებრივი გზით ამ ქონების დაბრუნებებს თავს, იმ შემთხვევაში ფიზიკურად გაუსორდებოდა როგორც მას, ისე მისი ოჯახის წევრებს. აღნიშნულის შემდეგ ნიჟარაძის მიერ გატარებული იქნა ასე ვთქვათ და გარკვეული ღონისძიებანი, როგორიც არის მის შვილს აუყვანის დაცვა ინგლისში, რომელიც სწავლობს იქ, სტუდენტი არის, გუშინ მიმართეთ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, საქართველოს პრემიერ-მინისტრს და ასევე სკორდლადიანს ინგლისში და ისრაელის საელჩოს საქართველოში, ვინაიდან კეზერაშვილი თავსაფარებს მოგახსენებათ ისრაელში. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ აფეთქებულია ბიზნესმენ თამას ნიჟარაძის მანქანა ვაკეში და ადვოკატის ინფორმაციით მომხდარი უკავშირდება დავით კეზერაშვილის სახელსა და გვარს. საქმეზე უკვე დაწყებულია გამოძიება, რაც შეეხება ადვოკატის სპეციალურ განცხადებას უკვე საგანგებო პრესკონფერენციაზე ერთ საათში გააკეთებს და დეტალებზე უკვე ამ პრესკონფერენციაზე